ჩვენთან არის ღმერთი. ეშმაკეულობის შესახებ გვექნება დღეს ჩვენი საუბარი, რადგანაც წმინდა ეკლესიამ შემოგთავაზა ეპიზოდი ღადარინელი ეშმაკეულის შესახებ. ერთ-ერთი მხარე, სადაც ჩადის მაცხოვარი ღადარად წოდებული, ეს მხარე და მიეგებება ეშმაკეული კაცი, რომელიც ცხოვრობს, შეიძლება ითქვას, არ ცხოვრობს, არამედ დარბის და არსებობს საფლავებში. და რადგანაც აწუხებს ახლო-მახლო მოსახლეობას, ცდილობენ მოსახლეობის წევრები, ცხოვრები ადამიანები, რომ ჯაჭვები დააბან ისი. მაგრამ წყვეტს ამ ჯაჭვებს და ასე აწუხებს მრავალი ხნის განმავლობაში. როდესაც მაცხოვარი მასთან მივიდა, საუბარი გაიმართა, თქვენ ახლა იცით ეს საუბარი აღარ მოვყვები და ბოლოს განკურნა ეს ეშმაკები შევიდნენ ღორებში და კოლთი ღორთა წარწყმდა. მაგრამ იმ იქ მცხოვრები ადამიანები, რომლებიც ხედავდნენ ამ ყოველივეს, ეუბნებიან, რომ ჩვენ არ გვინდა ჩვენთან რომ დარჩე შენ, მაცხოვარს ეუბნებიან. და საინტერესო ის არის, რომ ეშმაკეული ეს ყოფილი მაცხოვარს თხოვს განკურნების შემდეგ, რომ მასთან იყოს. მაგრამ მაცხოვარი არ ტოვებს მასთან. ეუბნება წადი შინ და უამბე ყველას რა გაგიკეთა ღმერთმა. ეს ძალიან ზოგადი თხრობა დღევანდელი სახარებისა. კარგი, განკურნა ეშმაკეული გასაგებია, მაგრამ ჩვენ რას ვსწავლობთ ამ ეპიზოდიდან? ახლა მრავალი შეიძლება იყოს აქ დართული განმარტება, მაგრამ ესეთი გამორჩეული მაინც ორია ალბათ საყურადღებო. პირველი ის, რა არის ზოგადად ეშმაკეულობა? არის თუ არა მდგომარეობა დღესაც გავრცელებული ადამიანებში თუ არ არის? ეშმაკეულობა, კი ბატონო, ის შეპყრობილი კაცი იყო და საფლავებში ცხოვრობდა, ანუ უწმინდურ ადგილებში. და ეს ძალიან შეპყრობილი ლეგიონი ყავდა მას, ანუ უამრავი ეშმაკი ყავდა. მაგრამ რა შემთხვევაში ხდება ჩვენი ეშმაკეულობა? დღესაც ხო არის ეშმაკი ხო? ვიდრე მეორეთ მოსვლამდე ბოგინებს ადამიანებში. რას ქვია ეშმაკეულობის შეპყრობილობა? ეშმაკეულობა სხვა არაფერია ჩვენში, თუ არა ვნებებით შეპყრობილობა. ადამიანი, რომელიც ვნებებით ცხოვრობს, უпроსორად ვნებებით ცხოვრობენ მისით. ეს არის საცოდავი ეშმაკეული მდგომარეობა ადამიანისა. მწეველი ადამიანი, რასაც არ უნდა ეწეოდეს იგი, თუ დამოკიდებულია, გარკვეულწილად ეშმაკისეულია უკვე. ეს აუცილებელი არ არის, რომ კვერნაგზე საფლავებში ირბინოს მან. უკვე თავისი ეშმაკეულია ეს. ლოთობით შეპყრობილი ადამიანი, ნარკომანიით შეპყრობილი ადამიანი, მრუშობით შეპყრობილი და მამათმავლობით შეპყრობილი ადამიანი. დღეს კი ადამიანებს გონიათ, რომ ეს ბუნებრივი მდგომარეობაა. ეს არის შეპყრობილობა ადამიანისა. როდესაც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, შენ კი არ ცხოვრობ, არამედ ვნებები ცხოვრობენ შენით. და რამდენადაც უფრო დამოკიდებული ხარ სხვადასხვა ვნებაზე, როგორც ენერგიის წყაროს იღებენ შენგან ეს ვნებები. და თუ კი გამძლავრებულია, შეიძლება ჭკვიდანაც კი გადაიყვანონ ადამიანი. აი დღეს მწეველი ადამიანი, როდესაც არის, ან რომელიმე სხვა ვნებით შეპყრობილი, ელაპარაკები და ჭკუაზე ვერ არის. მთელი ჭკუა აქვს იმ ვნებაში ჩადებული. ის რომ რაღაცა ადამიანობაზე, ღმერთზე, პატიოსნებაზე და შვილებზე დაელაპარაკო, იმას საერთოდ არ აინტერესებს ეს საკითხები. აინტერესებს მხოლოდ ის, რაც მისი შეპყრობის საგანია.
ის ვნება აინტერესებს. მთელი ჭკუა ამაზე მუშაობს. აი ფულით შეპყრობილი ადამიანი, ან თამაშით შეპყრობილი ადამიანი. იმას ხო არ აინტერესებს არაფერი. გარდა იმისა, რომ ფული მოაგროვოს. თუ ფულის მოყარეა. ან თუ მწეველია, მხოლოდ მოწიოს სადმე. მეტი არაფერია, რაღაცები კი ახლა ვალდებულებაა, მაგრამ ისე რომ ნამდვილად აინტერესებს, ეს არ აინტერესებს. ჭკუა ამაზეშია უკვე გადატანილი. ამ ვნების დაკმაყოფილება როგორ შევძლო მე? აქედან გამოვიდე კი არა. არამედ როგორ შევძლო? თუ მაგალითად სასმელი არა მაქვს, ფიქრობს მისი ჭკუა, რომ სად ვიპოვო, სად ვიშოვო, ვის ვთხოვო და მთელი ჭკუა ამაზე მუშაობს. იქ ბავშვი რომ მისი შვილი მშიერი დარბის, ის არ აინტერესებს. ან შეიძლება გულის ტკივა, მაგრამ არა უშავს. თავარია დაიკმაყოფილოს თავისი. აი ეს არის ეშმაკისეული მდგომარეობა ადამიანის. მაგრამ ეშმაკს წმინდა წერილში რა სახელები ეწოდება? ხა მრავალი სახელი აქვს, მაგრამ ერთ-ერთი სახელთაგანი არის მამა სიცრუისა. აი საინტერესოა. რატო მამა ამ პარტავნებისა არა, თუმცა ამ პარტავნების მამაც არის, მაგრამ ესე გამოკვეთილად რატო არ ეწოდება ან მამა მოწევისა, ან მამა ლოთობისა, არა. მამა სიცრუისა. აი საინტერესო. და ამავე დროს მკვლელი. მამა სიცრუისა და მკვლელი. მკვლელი იმიტომ რომ ადამიანებს მოატყუა იქ დასაბამიერში და სოდვილი მდგომარეობა როცა შეეძინა ადამიანს, მისი სხეული გახდა მოკვდავი. მანამდე უკვდავი იყო, მოკვდავი გახდა. მამა, ესე იგი სიკვდილისა შეიძლება ვთქვათ, მკვლელობისა. მაგრამ სიცრუე მაინც რატოა გამოყოფილი ესე? იმიტომ რომ ჩვენ ვთქვით, რომ ეშმაკისეული მდგომარეობა, როდესაც არის ადამიანში, რომელიმე ვნებით შეპყრობილობა, ეშმაკი ეუბნება, რომ ეს ვნება ყველაზე რეალური ცხოვრებაა შენი. აი რომელიმე ვნება თუ ცხოვრობს ადამიანში, თუნდაც თამაში, კომპიუტერული თამაში დაუშვათ. ადამიანს გონია, რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამ მომენტში. ან მწეველი მდგომარეობა, როცა ყველაზე მნიშვნელოვანია, ესე ფიქრობს ადამიანი. და თუ კი ეს გადმოვიტანეთ იმაზე, რომ ეშმაკი არის სიცრუის მამა, მაშინ რა გამოდის, რომ ის ცხოვრება, ის ვნებითი ცხოვრება, რომელსაც ირჩევს ადამიანი, ეშმაკისეული მდგომარეობა, არის არა რეალური და ჭეშმარიტი ცხოვრება, არამედ ილუზორული, სიცრუით შემოსილი ცხოვრება. მოტყუებითი ცხოვრება, წარმოსახვითი. ძველ ქართულში იყო სიტყვა საოცარი დღეს კაი გაგებით რაღაცა რო საოცრებაა, ძველ ქართულში საოცარი მხოლოდ საოცარს ნიშნავდა დღევანდელი გაგებით. საოცარი ნიშნავდა წარმოსახვით, ილუზორულს ნიშნავდა. აი ეშმაკი ამ საოცარ ცხოვრებას, ანუ წარმოსახვით ცხოვრებას სთავაზობს. არ შეუძლია ნამდვილი ცხოვრების წარმოსახვა მას. რო უთხრეს ადამიანს, რომ ეს არის ჭეშმარიტი ცხოვრება და ნამდვილად ჭეშმარიტი იყოს. რატო? რატო არ შეუძლია? იმიტომ რომ მამა სიცრუისა. აი ღმერთი ჩვენ ვამბობთ, ღმერთი არის ჭეშმარიტება, ცხოვრება, სიყვარულია ღმერთი, სამართლიანობა. ამას როცა ვამბობთ, ეს ნიშნავს, რომ ბუნებითად არის ღმერთი ასეთი. მაგრამ ეშმაკი არის სიცრუის მამა. როცა გთავაზობს რაღაც ცხოვრების წესს, რომელიც გონია, რომ ჭეშმარიტი ცხოვრებაა, რეალური, კარგი ცხოვრებაა ეს. სინამდვილეში არის წარმოსახვითი, საოცარი, გამოგონილი სამყარო, რომელსაც მიყავს ბუნებრივად სიცრუისაკენ. და სიცრუე ბუნებითი რა არის? წარწმენდა.
ცხოვრება გგონია, მაგრამ ჯოჯოხეთში მიექანები. ჯოჯოხეთი არის სიცრუის კულმინაცია. როცა უკვე ტყვე ხარ ამისი შენ, აღარ შეგიძლია აქედან გამოსვლა. აი შედეგი. სიცრუის არა მოტყუება, აი რაღაცა მოვიტყუე შვილის წინაშე, მეზობლის წინაშე. ეს კი არ არის მხოლოდ სიცრუე. სიცრუე ცხოვრებისეული არსებობს. როცა გგონია, რომ ნამდვილად ჭეშმარიტად ცხოვრობ, მაგრამ სინამდვილეში შენ კი არ ცხოვრობ. არამედ ვნება ცხოვრობს შენით. შენ ხარ მხოლოდ ელემენტი, აი როგორც საათს ელემენტი რო ჭირდება. სანამ არ გამოგწურავს ამ ენერგიას ეს ვნება, იქამდე არ მოგეშვება. აი რო გამოგწურავს, მე ჯოჯოხეთის მკვიდრი გახდები, იმიტომ რომ ძალა აღარ აქვს ცხონებისაკენ სვლისა. მაგრამ ის რაც შენ გეგონა, სანამ გწურავდა ამ ცხოვრებას, გეგონა რომ ნამდვილ ცხოვრებით ცხოვრობი. წეველობით, ლოთობით, თამაშობებით, ნარკომანიით და ასე შემდეგ. ესე გეგონა. მაგრამ ხარ იმის ტყვეობაში. ხარ მხოლოდ და მხოლოდ დასატენი ინსტრუმენტი ვნება რო ცხოვრობდეს შენში. აი მეტი არაფერი. აი იმიტომ ეწოდება ეშმაკ სიცრუის მამა, რომ გონია რომ კარგია. სინამდვილეში არის გაუკუღმართებული და სიცრუით შემოსილი. ეს პირველი საკითხი ეშმაკეულობასთან დაკავშირებული და მეორე ალბათ. როდესაც ეს ყოფილი ეშმაკეული განიკურნება, რას ეუბნება მაცხოვარს ჩვენ აღვნიშნეთ, რომ შენთან დავრჩები. აღარ წავალ აღარსად. აი ძალიან ხშირად ჩვენ ესი არ მოგვის ხოლმე. აი როდესაც ადამიანს, აი სვიმეონ ახალი ღვთისმეტყველი დღეს უნდა შევეხოთ ამას. ამ მოძღვარს მე-11 საუკუნის პირველი ნახევრის მოღვაწე წარმოიდგინეთ, იმდენად დიდი იყო სვიმეონ ახალი ღვთისმეტყველი, უცნაური კაცი, ძალიან უცნაური ღვთისმეტყველია. უხერხული ღვთისმეტყველია, ახლა ამას ვერ განვიხილავთ აქ. ერთ რიგში დააყენა ეკლესიის ტრადიციამ ეს ღვთისმეტყველი წმინდა იოანე ღვთისმეტყველთან მახარებელთან და წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველთან ერთად. სულ დიდი ღვთისმეტყველი არის სამი ეკლესიის სიახში. ესე წოდებული ღვთისმეტყველი განასხვები არ არიან, მაგრამ განსაკუთრებული ჰიმნოლოგიის გაგებით. და აი ეს ადამიანი ერთ რამეს ეძებდა ცხოვრებაში, რომელიც ძალიან აწუხებდა მას. მოძღვარი მომეცი ღმერთო, ისეთი, რომელიც ცხონებამდე მიმიყვანს. მის სამადლობელ სიტყვებში სულ ეს არის აღწერილი. სამადლობელი არის რატო? ღვთისადმი სამადლობელი, რომ მოძღვარი იპოვა მან. მოძღვარი სულიერი ის მოძღვარი სვიმეონი ერქვა იმას, ღვთისმოშიში, რომელმაც დააყენა ღვთის გზაზე. და ეს სვიმეონ ახალი ღვთისმეტყველი იმ სიმეონს ცხოვრებაში არ დაშორებია. ჩვენ როგორ ხდება ხოლმე ჩვენ შემთხვევაში? დაუშვათ ვიპოვეთ ძალიან კარგი წიგნი, ან ძალიან კარგი ადამიანი, ან თუნდაც ეკლესია ვნახეთ ისეთი, სადაც შეიძლება რომ იარო. რამოდენიმე ხანი კი, მაგრამ ის წიგნი თავისთავად მე ჩემთვის, ის ადამიანი თავისთვის და მე ჩემთვის, ის გარემო თავისთვის და მე ჩემთვის და ივიწყებ ადამიანი, რომ ის რაც შენ იპოვე, ამის გაშვება რო არ შეიძლება, ამას ივიწყებ ადამიანი. და მე აგზელებს სიმეონ ახალი ღვთისმეტყველი ესეთ დარიგებას. მე მსგავსი ვარ იმ კაცისა ამბობს, რომელსაც მეორე კაცმა ოქროს მონეტა მისცა. და მსგავსი ვარ ასევე ძმათ მოყარე გლახაკისა, რომელიც მიდის თავის ძმებთან, სხვა ადამიანებთან, ბერებთან და სხვა ადამიანებთან და ეუბნება, რომ
მე ერთმა კაცმა ოქროს მონეტა მომცა. და ისინი აიუბნებიან, ნუ კარგი, ახლა მოგცა და მოგცა, მაგრამ სად არის ეს მონეტა? და არა მხოლოდ ეუბნება სვიმეონი, რომ მისცა მას ეს მონეტა, არამედ აჩვენებს კიდეც, რომ აგერ ჩემ ხელშია ეს მონეტა. თქვენს გაეკიდეთ იმ კაცს, ბევრი აქვს ეს ოქრო, თქვენს გერგებათ. მაგრამ ისინი ეუბნებიან, ჩვენთვის ჯერ არ აქვს სალია მაგისთვის. ხვალზე შეიძლება მოვიცალოთ, გავიდეს ხანი. და ისწავა ის კაცი და დარჩებიან ესე, მონეტის გარეშე. ეს არის ალეგორია, იგავური თქმა. სინამდვილეში რა ხდება? ესე იგი, ქრისტემ განკაცებულმა ღმერთმა, ანუ იმ კაცმა მეორემ, ვინც მისცა ოქრო სვიმეონს, ეს არის ღვთისმადლი. და ეს ღვთისმადლი მხოლოდ ისე ყურმოკრულად კი არ მისცა, არამედ აჩვენებს სვიმეონ ახალი ღვთისმეტყველი ამ მადლს სხვას. აგერ მადლი, აგერ საცხოვნებელი წიაღია ეს. ვიპოვე სვიმეონ ღვთისმოშიში ამბობს თავის მოძღვარზე. მაგრამ სხვები ეუბნებიან, ჩვენ არ აქვს სალია მაგისთვის. უფრო მნიშვნელოვანია ოქროზე მნიშვნელოვანი ყოფითი ცხოვრებით თუ ავიღეთ. არის რამე მნიშვნელოვანი ოქროზე? არაფერი არ არის. ოქრო და ბრილიანტი ყველაზე მნიშვნელოვანია. ამაზე დიდი არაფერი არ არის. მაგრამ ადამიანებს არასალიათ ამისთვის. ანუ ღვთის სასუფევლის მისაღებად არასალიათ. გახსოვთ იგავი, ზოგი წავიდა ცოლი მოვიყვანეო, ხარები ვიყიდეო და ასე შემდეგ იგავირუა. ამისთვის არასალია ჯერ. აი ეს მეორე განმარტება დღევანდელი სახარებისა სწორედ ამისკენ არის მიმართული. რას ეუნება ეშმაკეულს ყოფილს მაცხოვარი? შენ ჩემთან კი არ უნდა იყო, შენ მოგეცი ეს მონეტა უკვე. ეს მადლი შენ მიიღე, ეს სილამაზე აღიქვი და თანაეზიარე მას. და ჩემთან ყოფნა კი ბატონო სულიერად იქნები, მაგრამ აუცილებელია რომ სხვებსაც აუწყო ამის შესახებ. რომ ისინი ამ ოქროს გარეშე არ დარჩნენ. სხვა საკითხია შენ დაგიჯერებენ, მიიღებენ ამას თუ არ მიიღებენ. შენ აჩვენო უნდა. არა მხოლოდ უთხრა, არამედ აჩვენო უნდა. რწმენა სინამდვილეში ადამიანიდან ადამიანზე როგორ გადადის? გადადის ცხოვრებით. თუ ის ადამიანი, ვინც მეორეს რაღაცას ელაპარაკება, თავად არის ქრისტიანი, მაშინ ავადდება ის მეორეც, კაი გაგებ ჭყალებში, კაი გაგებით ავადდება. თუ ის მხოლოდ მოლაპარაკია და არ განიცდის ღმერთს, იმისგან ვერ დაავადდება სხვა. იმიტომ რომ ცეცხლი რაც არ აგაქვს, მონეტა რომელიც შენ არ აგაქვს, ის ოქრო, სხვას როგორ მისცემ, სხვას როგორ აჩვენებ ამას. ამიტომაც ეუბნება მაცხოვარი ამ ღადარინელ ეშმაკეულს. წადი და უთხარი სხვებს, რა გიქნა ღმერთმა. ის რომ გაჩუქა შენ ამხელა საგანძური, დამშვიდებული, უკვე გალამაზებული, არა ის გადარეული, რომ დარბოდა და წვეთდა ამ ჯაჭვებს. ესეთი კი აღარ არის. დამშვიდებული ნორმალური კაცი, რამხელა საგანძური მისცა და თან ცხონების საწინდარი. ეს აჩვენე შენ. ის კი არა მხოლოდ ქრისტე დავინახეო, შენი თავი როგორც ოქრო, ისი აჩვენე მათ. ნამდვილად იწამონ ღმერთისა. ეს არის ჩვენი ვალდებულება. წინა კვირას ვისაუბრეთ ჩვენ საკითხზე მოსმენის შესახებ, გახსოვთ. ადამიანს თუ მოსმენა არ შეუძლია, ვერასოდეს ვერ იქნება იმ ოქროს მატარებელი, რაც სვიმეონ ახალი ღვთისმეტყველისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია. სვიმეონ ახალი ღვთისმეტყველი იმასაც კი ამბობს, რომ ჩვენ თუ კი ღმერთს დღეს ამ წუთის სოფელში არ განვიცდით,
ყველაზე დიდი ერეტიკოსები ვართ. წარმოიდგინეთ, როგორი განცხადებაა. ერესი თურმე ის კი არ არის ხატმებრძოლობა, ქრისტეს უარყოფა, ღვთის უარყოფა, სამება როგორ გწამს. თურმე მხოლოდ ეს კი არ არის. ერესთა ერესია ის, როდესაც ადამიანს განცდა არ აქვს დღევანდელ დღეს ღვთისა. მომავალ ცხოვრებაში რა იქნება, ეს კი არ არის მნიშვნელოვანი სვიმეონისათვის. იქ ცხონდები, ჩვენ როგორ ვიგებთ? აქ პირჯარს ვიწერ, მერე ღმერთო აბა განსაჯე 60 თუ ჯოჯოხეთი. ესეთი რამე კი არ არის. დღეს იწყება შენი ღვთის შეცნობა. ღმერთი ცხოვრება თუ დღეს არ არის და შენ ამას უარყოფ, რომ შეუძლებელია ღვთის შეცნობა აქ დედამიწაზე დღესვე. თუმცა ერეტიკოსთა ერეტიკოსი ყოფილ, მწვალებელთა მწვალებელი ყოფილხარ შენ. მაგრამ ეს ყოველივე სპენით იწყება. და იმ ოქროს მოპოვებით, რომელიც სვიმეონმა თქვა. მხოლოდ კი არ გამიგიაო, აგერ ოქრო, აგერ არისო. როგორც იმ ეშმაკეულმა ნახა ის ოქრო, აღარ წავალ მე შენგან. ძლივს გიპოვე, ბაცხოვარს შეიძლება ესე ვთქვათ, პერიფრაზი. ძლივს გიპოვე, სადღაც წავიდე მე შენგან. სვიმეონ ახალი ღვთისმეტყველი, თავის მოძღვარს შეიძლება ესე ეუბნებოდა, შენ ძლივს გიპოვე, სად უნდა წავიდე მე შენგან. და ჩვენ ადამიანები ეკლესიაში შეიძლება დავდიოდეთ წლები ყველაფერი და რაღაც მომენტში რა თმინდა ეს ეკლესია იქ რაღაცებს სხვანაირად ლაპარაკობენ მომწონს რასაც ამბობენ მაინც და მაინც ახლა ძალიან ახლა გამკეთებელი არა ვარ მე ხო ცოდვილი კაცი ვარ იქ წმინდანები არიან მე ცოდვილი ვარ და შორდება ადამიანი ეკლესიურობას იმიტომ ის მონეტა რომელიც სვიმეონმა თქვა არა ჭირდება მას დღეს არ ამცალია ამისთვის ყოველ შემთხვევაში აი ესე ფიქრობს და ხვალ შეიძლება აღარ იყოს დღეს შეიძლება კვდებოდი ადამიანი დაგლოსოთ უფალმა და მოგცეს ყველას ამ საფრთხო მადლის რაც ხორციელი გაგებით არის ოქროს მონეტა რომელსაც არიგებს ღმერთი ყველა ადამიანისათვის მიმღები ხარ თუ არა ეს უკვე შენზეა დამოკიდებული დაგლოცოთ უფალმა გაიხრით